მოგესალმებით მეგობრებო. რა თქმა უნდა, ისევ Skin Club-ზე ვართ და დღეს გვაქვს $1000 დეპოზიტზე. წინა ვიდეოში მშვენივრად მორჩა ყველაფერი, იმედია დღესაც ეგრე იქნება და ვნახოთ რა გამოგვივა. $1004 და 54 ცენტი გვაქვს. მოკლედ, დაალაიქეთ ეს ვიდეო უეჭველი, არხიც გამოიწერეთ. ახლა წერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 7% ზემოდან. ნუ ეგ უკვე კი იცით ყველა. კაი. მოდი რა ვქნათ, იცი? მე დაბლა ჩავალ ეხა. დაბლიდან არასდროს არ დაგვიწყია. ეხა ისეთ რაღაცებს გავხსნი, რასაც აქამდე არ ვხსნიდი ხოლმე. აი კარიგანა გავხსნათ მაგალითად ჯერ ერთი ცალი. ერთი კარიგანა მივახსნათ, დალშე მერე ქვემოდან ავყვები ზემოთ. კარიგანა მთლად ვერ გაამართლა, ეს უფრო ძვირი ეღირებოდა რო დაეგდო. კაი. ეს იუთუბერები აღარ გვინდა არც ერთი. ესენი ეს რა არის? ო, რა კაი ქეისია? Christmas Cup Champion. აბა ვნახოთ. იქნებ რამეს ააგდებს. გადადი, გადადი, გადადი. დან დაგეგდო. ესეც არ უნდა $12 ბიჭო. ეს იაფი ღირს? კაი, აქ რა გვაქვს ისეთი კიდე რაც სიტყვაზე არ გაგვიხსნია. ეს რა არის? $35. ოი, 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 ოი. ნუ გასაგებია აქ დაახლოებით რეებს აგდებს, მაგრამ ნუ გავხსნათ ერთი ცალი, აბა ვნახოთ მაინც რა შევა. მე უფრო სხვა ქეისების გახსნა მინდოდა, მაგრამ ქვემოდან ავუყვები. ოპ. დაგეგდო დანა. კაი, აქ ისეთი არაფერი არ არის. აჰა, კაი. დავაი სკელეტონი გავხსნათ ერთი ცალი. დაგვიგდებს აი ამას. უყურეთ. არა, კალაშნიკოვი დაგვიგდო, მინიმალური არის ეს რა ღირს, ნუ ეს იაფი ეღირება. $21, კი ბატონო. სურვაივალი არ გვინდა, ესენი არ გვინდა. მოდი ნაიფი გავხსნათ ერთი. იქნებ ერთხელ მაინც გაუვარდეს და რამე ნორმალური დაგვიგდოს, იმიტომ რომ რამდენჯერაც გავხსენი, ძალიან იდიოტობები დააგდო ყოველთვის. ერთი 300 400 ესეც იაფი ღირს. 150 დოლარი, 126 დაჟე. კაი, ამ დანამაც არ გაამართლა. ავყვეთ ქვემოდან კიდე. ამას ვხსნით ხოლმე სულ და არ გვინდა. ისეთები გავხსნათ, რასაც ხშირად არ ვხსნით. აი Wings of Liberty გავხსნათ ერთი ორი ცალი, მოდი. ნუ მე რაც დარჩება უკვე ისეთები გავხსნათ, რასაც ვხსნი ხოლმე, იმიტომ რომ ბევრი ისეთი ქეისი არაა ნაღდად, რასაც ხშირად არ ვხსნიდე. ცუდია, ძალიან ცუდია. ესეც ამასაც ვხსნით ხოლმე. ეს ქეისების საშინელება არასდროს არ გახსნათ. აქაც არ გვინდა არაფერი. მოდი ეს გავხსნათ სამი ცალი. ესენი ახალი ქეისებია დამატებული და იქნებ რამე გაუვარდეს ახალს. ოი, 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 Factory New Doppler-ი, კარამბიტი. ერთი დანა დაგეგდო. აუ, რა იდიოტობები დაგვიგდო. всё, ამოვედით რა და ეხა მოდი ისეთი რაღაცები აი მე მეიჟორი გავხსნა დავაი ეგრევე. უკვე ისეთ რაღაცები გავხსნი, რასაც ვხსნი ხოლმე, თორე არაფერი აღარ დარჩა ისეთი. თან ისეთები გვაქვს უკვე ჩვენ. მედუზაზე გადადი, მედუზაზე რამდენი დოლარი, 2300 დოლარს დაგვიგდებდა. 100 დოლარი. რა გავხსენით ეხა ჩვენ? მეიჟორი ხო? 100 დოლარი, ნუ პროფიტია. მოდი, ეს არა შემეშალა. ორი ცალი გავხსნათ ჯუჯუცუ, მერე ერთი ის და ერთიც დაგვრჩება რა, კაკრას ორი ქეისის გახსნა გამომდის 150-იანის და 100-იანის რაც მინდა. ჯუჯუცუ. ოპ, ეს იაფი ღირს. 340, არც ისე იაფი, 359 დოლარი მშვენიერია. ეხა გავხსნათ ან Lady Luck-ი ან ეს. მოდი ჯერ დოპლერს გავხსნა, მერე იქიდან ავირჩევ რომელიმეს რა, კაკრას 150 დოლარი გვაქვს. მიდი რა შენც დაგვიგდე ერთი დანა რა. იმ ხელთა თონეს დანა არ უნდა? არა, ფამასიო. შენი და დავატირე.. კაი, მოდი ლეიდი ლაკი. მაინც სახელი გვეუბნება რომ ლაქია რა, იქნებ დააგდოს რაღაცა. აბა? 89 დოლარი. შენი დედავატე. 5 დოლარიანი кейსი გავხსნათ რამე, ეგრევე პირველივე რაც შეგვხვდება. აი ეს გავხსნათ. ეხლა რო ის დავაგდო 600 დოლარიანი. ან თუნდაც რამე 100 დოლარზე ძვირი, ნებისმიერი. დავაი. ეს რაღაც ძალიან იაფი 2 დოლარი. კაი, წავიდეთ აპგრეიდებში. სხვა გზა არ დაგვიტოვა დამპალმა. ეს და ეს გვაქვს ცოტა ისეთი დროპები. 116 დოლარი, მოდი გავუშვათ 300-ში. იყოს ეს ძალიან ლამაზი გლოკია, კი არა და USP სხვათა შორის. დავაი მარჯვნივ ეგრევე. პირველივე მარჯვნივ. მე მგონი დავაგდეთ. კი ბატონო, დავარდა. მშვენიერია. ეს ძალიან კაი იყო. ეს იდეალური იყო. ეს გავთიშოთ ეხლა. ეხლა ჩავდოთ ესენი, 180 დოლარია, მაგრამ არ გვინდა. 180 დოლარი იყოს 180 დოლარი მაგაზე რაც ვატი. რამდენში გავუშვათ 500-ში? დავაი 500 დოლარი. აქ რა ჩავდოთ ეხლა? იყოს ეს. და მოდი ვქნათ აი ესე აბა. უფრო მარცხნივ მგონია, მაგრამ რა. მარცხნივ მინდოდა დადი. აი აქ ხო დავაგდე უკვე რაღაც ტოვებ, გადადი მარცხნივ. კაი, არა უშავს. 100 დოლარი გავუშვათ, მოდი 400-ში, ცოტა დაბალ პროცენტში. იყოს ეს დანა, Factory New გამადოპლებ Bowie ნაიფია 23%. სად დავდოთ 23%? აქ დავაგდო, ხო? მოდი იყოს ეს, მაგზეა ცოტა. 23% გვაქვს, დააგეგთ, ხო? ვაიმე მე მგონი დავაგდეთ. ვაიმე გადადიქთ, ხო? ვაიმე მარჯვნივ დამედო უბრალოდ, მარჯვნივ დამეტოვა უბრალოდ 23%-ში ხო ხვდებოდით ამის დედა ვატირე. კაი, 400 დოლარი დავტოვოთ, ისევ ბოვი ნაიფი ავიღოთ. 28%-ზე გვაქვს. კაი, ბიჭო, ეხა უკვე შენ, ეხა კიდე მარჯვნივ დააგდო. მოკლედ მარჯვნივ ავგდებ და всё, მარჯვნივ აგდებს ყველაფერს. კაი, 200 დოლარიანი აპგრეიდი შეგვიძლია და 800-ში გავუშვათ, მოდი. ორივე. 801 ეს დანა იყოს, მაგრამ field tested-ი, ნუ რა მნიშვნელობა აქვს field tested-ია თუ შმელ tested-ი, მარჯვნივ აღარ უნდა დააგდოს ყოველ შემთხვევაში. ძალიან ბევრი დააგდო მარჯვნივ, მარცხნივ გვინდა ეხა. ეხა იგივე მარჯვნივ მოდის ხალხო, რო იცოდეთ. მარცხნის მერე მარჯვენა იცის. უყურეთ ეხა. ეს ხო დავაგდე. ეს ამოვიღეთ, ჩავდეთ 350-იანი, ისევ 800 დოლარში, ვიღებთ ნებისმიერ სხვა დანას. აი ამას მაგალითად. ხო მარცხნივ დავაგდე. აღარ მახსოვს სად დავაგდე ხალხო. მარცხნივ დავაგდე. მარჯვნივ ვაგდებ, თუმცა აი ცოტათი რა ჩამოუწიო ესე რა. ეხა აქ რო დააგდო შეიძლება ავდგებდი და წავალ. კიდევ გავიჩი. ესე რა. ეხა ხო გვაქვს ორი დანა დაგდებული. რომელი 800, 800, 1600 დოლარი. ეს 1600 დოლარი შეგვაქვს ეხა ჩვენ და ცოტა უფრო დიდი შანსი რო ქონდეს, მოდი გავაკეთოთ 3000. 3000, ფეიდი კარამბიტი იდეალურია, 47%-იც იდეალურია, მარჯვნივ ხო დააგდო. არ ვიცი. მარჯვნივ მინდოდა დამეტოვა ხალხო და მარცხნივ გავუშვი. წავაგეთ. რა კარგად მივდიოდი არა და. შევუშვი რა, მშვენივრად მიდიხარ, დატოვე მარჯვნივ დააგდო. არა უშავს, მაინც გაიყო. ცოტა ბოლოს არ გაგვიმართლა, მაგრამ არა უშავს. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხიც გამოიწერეთ, ახსნა ჩემი პრომო ლინკი იქნება, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერთვებათ 7% ზემოდან. იმედია შემდეგ ვიდეოში უფრო გაგვიმართლებს. აბა თქვენ იცით, მომავალ შეხვედრამდე კარგად იყავით. პაკა.